საბჭოთა კავშირი დაიშალა, ერთადერთი მოტივი რაც ამ ადამიანებს ამოძრავებდათ იყო რაღაცა ნაციონალისტური მოტივი, რომ საქართველო იქნებოდა დამოკიდებული სახელმწიფო და ბევრი სისრულეები ჯეროდათ, რომ როგორც კი დამოკიდებული სახელმწიფო იქნებით ჩვენ ფიგვილა ფეხიფეხზე გადავიდოთ და ყველაფერი კარგად იქნება, რომ რაღაცა რუსეთი ჩვენ წეწავს და რუსეს თუ ჩამოცილდებით რაღაცა მარტო ბორჯომს და ჩაის გავყიდით და მითი ვიცხოვრებთ, რაც იყო სრული სისრულე. და მათ შორის აი უამრავი ადამიანი ჩავწერე, წარმოდგენა არ ქონდა მაშინდელ პოლიტიკურ კლასს რა არის ეკონომიკა და რანაირი სისტემა უნდა აგვეშენებინა და თვითონ ღიად ამბობენ რომ ამაზე არც კი გვიფიქრიავდო, არც ვიცოდით სინამდვილეში საბჭოთა კავშირი გვეგონა მარტო რაღაცა გეოგრაფიული ტერიტორიული ერთობა და მეტი არაფერი და სინამდვილეში საბჭოთა კავშირი დღემდე ადამიანების ტვინებში აგრძელებს არსებობას არასწორი წარმოდგენებით სამყაროზე, არასწორი წარმოდგენებით იმის შესახებ, როგორი წესებზე უნდა იყოს ჩეთახვებული ადამიანების საზოგადოება, რომ ეს წესრიგი გიქმნიდეს რაღაცა განვითარების შესაძლებლობას. საბოლოო ჯამში მიდიხარ იქამდე, რომ რა არის თავისუფალი საზოგადოება და რატო იძლევა თავისუფალი საზოგადოება ამ განვითარების მეტ შესაძლებლობას. და დღემდე არ აღვა გააზრებული, ან დღემდე სამწუხარო და გუშინ მქონდა ახალგაზრდებთან რაღაც შეხვედრა და მათ უხსნიდი ამას, რომ დღემდე სამწუხაროდ გააზრებული არ აღვა, რომ ეს არის ეხლა ამ წუთში მიდის თაობებს შორის ბრძოლა. და იმის გამო რომ ახალგაზრდებს ათვალწუნებული აქვს პოლიტიკა, არ უყვართ პოლიტიკური პარტიები, არ არიან ჩართული პოლიტიკურ პროცესში და არჩევნებზეც არ დადიან არაფერს არც და მარტო იმაზე წუწუნებენ, რომ ცუდ ქვეყანაში ცხოვრობენ, დღემდე ამ ქვეყანაში პოლიტიკურ დაკვეთას ქმნიან ასაკოვანი საბჭოთა წარმოადგენლების ქონი ადამიანები და ამ დაკვეთას, პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებენ ისევ საბჭოთა ქართველები, რომლებიც არიან პოლიტიკაში და საბოლოო ჯამში ჩვენ დღემდე ცხოვრობთ ისევ საბჭოთა საქართველოში. სამწუხაროდ და მანამ სანამ ახალგაზრდები არ გაიაზრებენ ამას და არ გააქტიურდებიან და ამ ბრძოლას არ მოუგებენ უფროს თაობას, მათ შორის ჩემ თაობასაც, მანამდე სამწუხაროდ ამ რეალობაში ვიქნებით.